დღეს 22 საათზე. მილანში არსებობს კანონი, რომლის მიხედვით მოქალაქე ვალდებულია მომღიმარი სახით იაროს. თბილისშიც შემოვიღოთ ეგ კანონი. მაგარი იქნება ესე გაბადრული სახით რო დაუძახებენ ერთმანეთს საცობში. ვინც შენ პრავა მოგცა იმას მოგ. ბებო ჩამოიდაო და საიდანაო? სოფლიდანაო. არაო, პაპაჩვენიდანაო. უიმე, უიმე, რაც იძახიან ხალხო, რაც უსიტყვებს ამბობენ. ძალზე უბურო კაშკაშა და ვარსკვლავური შეფასებებს გამომავლენს ჟიური საყურებლად გადაცემები გამოვა. ჯერ ყავს გადასარევა. გადაწეღა რა. ცხენივით გადის. თუმცა თქვენი სტუმრობაც არანაკლები რეგალიაა, მე მგონი. რაღაც კარგად ვიგრძენი თავი ამ სამართლ. კარგი. სიმღერის პრემიერა. დღეს პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.